ღეროდისაც ეკლესია იესო ქრისტეს ჯვარცმას, ჯვრიდან გარდამოხსნასა და დასაფლავებას იხსენებს. დიდი პარასკევი მორწმუნე მრევლში უდიდეს სინანულს იწვევს, რადგან ამ დღეს ჯვარს ვაცვით ის, ვინც ჩვენი ტანჯვისგან გასათავისუფლებლად მოვიდა, იმის მოკვლა განვიზრახეთ, ვინც ჩვენს საცხონებლად დაიბადა. მაცხოვარი ადამის მოდგმის ცოდვისთვის ევნო, ჯვარს ეცვა და ჩვენი მიუხვედრელობის გამო მარადიული სინანული დაგვიტოვა. დღეს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში ღვთისმსახურება სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წმინდა სინოდის წევრებთან ერთად აღასრულა. საღვთო ლიტურგიის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელმა სრულიად საქართველო დალოცა. Парасკევ დღეს კაცობრიობამ თავისი მხსნელი გოლგოთაზე აიყვანა და ორ ავაზაკ შორის ჯვარსაცვა. პარასკევს საღამოსვე მაცხოვრის ორმა მოწაფემ იესო ქრისტეს სხეული ჯვრიდან გარდამოხსნა. კეთილსურნელოვანი ნელსაცხებელის ცხო ტილოში შეახვია და კლდეში გამოკვეთილ საფლავში დაასვენა. დიდი პარასკევის სერობა მაცხოვრის ჯვრიდან გარდამოხსნასა და დასაფლავებას ეძღვნება და ჩვეულებრივ შუა დღის ორ საათზე აღევლინება, რადგან იესო ქრისტე ჯვარზე სწორედ ამ დროს მიიცვალა. მსახურების დაწყებამდე ტაძრის შუაგულში მზადდება ამაღლებული ყვავილებით მორთული სადგამი. საკურთხეველში კი წმინდა ტრაპეზზე დააბრძანებენ გარდამოხსნას, საგანგებოდ მოხატულ დიდ ქსოვილს, რომელზეც საფლავში ჩასვენებული მაცხოვარია ამოქარგული. საგალობლები, რომლებიც ამ დროს სრულდება, იესო ქრისტეს ვნებასა და ჯვარცმას ასახავს. ამის შემდეგ სასულიერო პირები და მლოცველები გარდამოხსნის წინაშე დიდ მეტანიას ასრულებენ და მას ეამბორებიან. ევანგელე დღეს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენებს ჩვენი უფლისი იესო ქრისტეს ჯვარცმის ისტორიას და ამავდროულად ჯვრიდან გარდამოხსნას. ცისკარზე წაკითხული იყო 12 სხვადასხვა ადგილის ახალებიდან, სადაც გაიხსენა ეკლესია მაცხოვრის შეპყრობის ტანჯვის ჯვარცმის ამბავი, ხოლო დღეს 2 საათზე ყველა მართლმადიდებელ ეკლესიაში, მათ შორის წმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში სრულდება წუხლის მსახურება და წუხლის მსახურების დროს აღესრულება ეგრეთ წოდებული გარდამოხსნა. როგორც სახელები გონიშნებს, გარდამოხსნაზე ეკლესია იხსენებს მაცხოვრის ჯვრიდან ჩამოხსნას და მის ახალ საფლავში დაბრძანებას, დადებას. ჩვენ ვიცით, რომ იოსებ არიმათიევმა ითავა ეს საქმე და მან მაცხოვრის უწმინდესი ნეშტი დაასვენა იმ საფლავში, სადაც მანამდე არცერთი მიცვალებული არ იყო დაბრძანებული. წმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში ყოველთვის ტრადიციულად ამსახურებას ესწრება და ამასრულებს მისი უწმინდესობა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ამბავებასთან ერთად. წაიკითხება საგანგებო ადგილის სახარებიდან, ივანეს სახარების ადგილი, სადაც მოთხრობილია სწორედ გარდამოხსნის ამბავი, ხოლო როდესაც უკვე სრულდება წოხის სახურება, მოგეხსენებათ, რომ გარდამოხსნა, რომელიც არის ქსოვილი და მასი არის ამოკვეთილი, ამოქარგული, ჯვრიდან ჩამოხსნელი მაცხოვარი მოტირალ დედებთან ერთად, დაბრძანდება ცენტრალურ ტაძარში წმინდა ანალოგიის წინ და ბოლოს მართვანიდან, ანუ სპეციალური ძეგლიდან იქნება წაკითხული ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დატირება. ხევანდელი დღე ძალიან მძიმე დღეა ყველა ქრისტიანისთვის. მთელი წლის განმავლობაში ყველა ცდილობს, რომ შეძლებს და გორად მომზადოს ამ დღისთვის, რომ ასე მომზადებული შეხვდეს ბრწყინვალე აღდგომას. დღეს არის წითელი პარასკევი და ეს წარწერა უსვა სამბაში და მთელი ოჯახი ვემზადებით აღდგომისთვის. უკვე 33 წელია, რაც წითელ პარასკევს გარდამოხსნის შემდეგ ღვთისმშობლის დატირება აღესრულება. მსახურებისას სრულდება დავით გურამიშვილის მოთქმახმითა თავბოლო ერთი, რომელიც მაცხოვრის წამებასა და ჯვარცმას ასახავს და უფლის მოთმინებას ადიდებს. მაცხოვრის გარდამოხსნა კი ტაძრის შუაგულში არასრული სამი დღის განმავლობაში რჩება, რაც იმის სიმბოლოა, რომ მაცხოვარი აღდგომამდე სწორედ სამი დღე იყო საფლავში. Thank you.
ჩვენთან არს ერთ ძენი ადამიანი ადამიანები ამბობენ ოი მწუხარებო შენ ხარ საწყისი სიხარულისა ოი სიხარულო შენ ხარ საწყისი მწუხარებისა ჯვარსმო სმოსდევს აღდგომა და აღდგომა სმოსდევს ამოყრება ესეთია ადამიანის ცხოვრება ესეთია ადამიანის ბედი შეგეწიოთ უფალი თქვენ და საქართველოს როცა ემთხვევით შესხოვეთ უფალს თავმდაბლობა მოწმინება და საქართველოს კეთილდღეობა და მე მინდა გითხრათ რომ მომზადებულია უკვე სარკოფაგები საფლავის ქვები მეფისა ვახტანგ მეექვსისა და თეიმურაზ მეორისა რომელიც იყო მამა ერეკლე მეორისა დაბლა არის პირველ სართულზე და ეხლა ჩვენ ჩავალთ იქ და ვაკურთებთ ამ საფლავს საფლავებს ღმერთმა დაღლოცოთ ბედნიერი აღდგომა გაგიწეროთ თქვენ და საქართველოს დღესვის საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა ყოვლადწმინდა სამების ლავრაში არსებულ ხარების ტაძარში თეიმურაზ მეორისა და ვახტანგ მეექვსის სარკოფაგები აკურთხა. კათოლიკოს-პატრიარქმა სარკოფაგის მოქანდაკეები დალოცა და გაწეული შრომისთვის მადლობა გადაუხადა. წმინდა ხარების ტაძარში დაიდგა ორი სარკოფაგი. სადაც ჩვენ ჩამოვასვენებთ ასტრახანელ მეფეებს ვახტანგ მეექვსეს და თეიმურაზ მეორეს. ეს არის უმაღლესი ხელოვნების უმაღლესი დონე. რასაც ჩვენ ვხედავთ არც ერთ მეფეს არ ღირსებია ასეთი საფლავები და ისინი იმსახურებენ თავისი დიდი წამებით დიდი განსაცდელით და დღეს დამთავრდა ამათი კეთება და ვის შესანიშნავით კიდევ ის არის რომ ეს ქვა ჩამოგანილია იერუსალიმიდან და ბეთლემიდან წმინდა ადგილებიდან და მე მინდა განსაკუთრებით დიდი მადლობა უთხრა იერლი ლანდიაშვილს, რომელიც ასე დახვეწილად, რომელმაც ასე დახვეწილად შეასრულა ეს დიდი ნაწილი. და მე ასევე ნატომას წირა იმ ახალგაზრდებს, რომელიც ახმარებოდნენ ორი ძმები, დიდი და ახალგაზრდები. მე ფიქრობ, რომ ეს არის დასაწყისი და ჩვენ კიდევ
ბევრ სენიორს დავაკეთებთ საქართველოში. მეხლა ყველაფერი ღვთის ნებაზეა, რომ მანდ მოხდეს ჩამოსვენება ნეშტისა, ამ მეფების ნეშტისა. მე მინდა ხედავსე იორგის ძვირფასი საათი. და წიგნი ჩემი ეპისტოლეების. დღევანდელ დღეს დასრულდა ეს სამუშაო, დავაბზანეთ ხარების ტაძარში და უწმინდესმა რაცა საჩუქრები გადმოგცა. ის ფერისცვალების დედათა მონასტერში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის განსაკუთრებული სამზადისია. სატრაპეზოში იღუმენია მარიამის ლოცვაკურთხევით კვერცხების წითლად შეღებვას დილიდან იწყებენ. სააღდგომოდ ამ ქვაბში ტრადიციული მეთოდით ათეულობით კვერცხი იღებება და იხარშება. წითელ კვერცხთან ერთად სააღდგომოდ პასკებიც ცხვება. ამ ყველაფრით კი დედები მაცხოვრის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე მრელსა და სტუმრებს უმასპინძლებენ. ტრადიცია არის, რომ აღდგომაზე კვერცხს ხებავენ ხოლმე წითლად. ჩვენც ყოველწელს ამას ვაკეთებთ, რა ვიცი, ამ დროში ხებავთ ხოლმე ჩვეულებრივად. და მე მგონი ეს ნიშნავს იმას, რომ კვერცხი არის სიცოცხლის სიმბოლო და ასევე სამყაროს სიმბოლოც. და ის, რომ ის წითლად იღებება, ნიშნავს, რომ უფალმა გამოგვიხსნა თავისი სისხლით. კიდე ცხვება აღდგომაზე პასკა. პასკა უფრო ალბათ სასუფევლის სიმბოლოა, რა, აი, მდიდარია ყველაფრით და როგორც სასუფეველი აღვითქვა უფალმა და იქვიქნებით ნეტარებაში და მარადის უფალთან, ეს პასკა თითქოს ამ სიხარულის და აი სისავსის გამომხატველი. კვერცხი მარადიული სიცოცხლის სიმბოლოა, რადგან მისგან ცოცხალი არსება იბადება. იესო ქრისტემ კი მარადიული სიცოცხლე მოგვანიჭა. წითელ ფერში სისხლი მოიაზრება, რადგან მაცხოვარმა თავისი სისხლით სიცოცხლე განწმინდა და აკურთხა. საავდგომოდ ჩვენ წითლად შეღებილ კვერცხებს ერთმანეთში ამ სიტყვებით ვცვლით: ქრისტე აღსდგა. ამაღლებამდე იესო ქრისტემ თავისი მოწაფეები სხვადასხვა ადგილებში დაგზავნა, რათა ადამიანებისთვის მისი აღდგომის შესახებ ეხარებინათ. საქადაგებლად გაეშურა მარიამ მაგდალინელიც, რომლისგანაც მაცხოვარმა შვიდი ეშმაკი განდევნა და რომელმაც ღვთისმშობლის შემდეგ პირველმა იხილა მკვდრეთით აღმდგარი უფალი. წმინდა მარიამი რომში ჩავიდა და პირდაპირ იმპერატორის სასახლეს მიაშურა. იგი ცნობილი პიროვნება იყო და ამიტომ დაუბრკოლებლად გაატარეს სასახლეში. მან იმპერატორ ტიბერიუსს საჩუქრად კვერცხი გაუწოდა და ახარა: ქრისტე აღსდგა. იმპერატორმა ქალს ეჭვით შეხედა და წამოიძახა, როგორ შეეძლო მკვდარს აღმდგარიყო. ეს ისევე დაუჯერებელია, როგორც ის, რომ ახლა ეს კვერცხი გაწითლდესო. სიტყვები ჯერ არ ჰქონდა დამთავრებული, რომ კვერცხი მართლაც გაწითლდა. ამ დღიდან მოყოლებული ქრისტიანები წითელი კვერცხებით ეგებებიან აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ყველა მართლმადიდებლის ოჯახში სუფრის განუყოფელი ნაწილი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, სწორედ კვერცხი და პასკაა. თუმცა სააღდგომო სუფრა, მიუხედავად უდიდესი სადღესასწაულო განწყობისა, მაინც მოკრძალებულია. საღდგომო სუფრაზე ალბათ პასკა, კვერცხი, ყველი უნდა იყოს, მაგრამ სინამდვილეში რაც ხდება და რისი სიხარულით ჩვენ გვაქვს, ეს რომ უფალმა გამოგვიხსნა, მარადიული სიცოცხლე მოგვანიჭა. და ეს არის ის, რასაც ქვია სახარება, რაც რითიც ჩვენ უკვე მოგვეცა საშუალება უფალთან ყოფნის, მასთან საუბრის, მისი მას რომ მამა ვუწოდოთ, რომ იესო ქრისტე ვიცით როგორი იყო, როგორც ადამიანი, ვიცით როგორ უნდა ვიცხოვროთ და ვიცით როგორ გამოგვეხსნა და რა ტკივილით და ტანჯვით გამოგვეხსნა და აი ამის დავიწყების უფლება არ გვაქვს. რაც შეეხება
აღდგომის მერე რა ხდება, აი ბრწყინვალე შვიდეული რო არის, ეს ანიშნავს იმას, რომ უნდა სულ გაუთავებლად უნდა სვათ, ვჭამოთ და სადღეგრძელოები ვთქვათ. ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველ დღე ჩვენში უნდა განახლდეს აღდგომის სიხარული. ანუ ნიშნავს, რომ ყოველ დღე არის წირვა, ყოველ დღე ვეზიარებით უფლის სისხლსა და ხორცს და აი ამ სიხარულში ვართ მუდმივად. სადღესასწაულო სამზადისში მონასტერში მსახურ დედებთან ერთად მრევლიც აქტიურად ერთვება. დილიდანვე გარდამოხსნასთან დაკავშირებით ტაძარი განსაკუთრებულად ირთვება. მორწმუნეები საეკლესიო რიტუალისათვის წინა სამზადისში ჯეჯილით, სხვადასხვა ყვავილითა და დეკორაციებით ტაძარს რთავენ და გარდამოხსნისთვის აფორმებენ. საინტერესოა ის გარემოებაც, რომ აღდგომასა და მის მომდევნო კვირას, ანუ ბრწყინვალე შვიდეულში, ტაძრებში აღსავლის კარი არ იკეთება. კეთება, რადგან ყველა მიცოდეს, რომ სასუფეველი არასდროს არის ისე ახლოს ჩვენთან, როგორც ბრწყინვალე აღდგომის პერიოდში.